შემდეგი მონაწილე ნათელა ჩიხაშვილი, აპლოდისმენტები. ქალბატონი ნათელა. გამარჯობა, ქალბატონო ნათელა. მინდა გაგაფრთხილოთ. ჩავე ნათელა არის ძალიან საშიში. რატო? ძალიან საშიში, იმიტომ რომ იმაზე უფრო საშიშია. საერთოდ არაფერი რო არ ყვებოდეს, მაინც გაცინებს. თქვენზეა ქალბატონო ნათელა, ეშინიათ თქვენი. გვეშინია. აჰა, მე ძალიან მეშინია. აი ხა ნახავთ, ნახავთ, ნახავთ. კარგ კაცებს ეგრე ეშინიათ ხოლმე პაცემულო. ისა? კარგ კაცებს. ეს ცუდია რო? კარგ კაცებს. ეს ცუდია რო? მაგასაც ეშინია. მე შეიძლება. დაღუპულები ხართ, მე შემიძლია და ამა თქვა. რამდენი გამარჯობა, ქალბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში და გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. ეხლა ბატონმა კახამ ცოტა შემაშინა, მაგრამ სწორი ხენი, სწორი ხენი. რამდენის მოგებას აპირებთ? რამდენი გაქვთ ესე გათვლილი? ესე? მე გათვლილი არა მაქვს, ღმერთი რამდენსაც გაიმეტებს, ესე იქნება. ანუ ჩვენო გაგვაცინოს ესე იგი. ძალიან კარგი. ხო. შეგვიძლია დავიწყოთ. შეგვიძლია დავიწყოთ. დავიწყოთ. წესები ხომ იცით? ერთადერთი გაიზარდა საპრიზო ფონდი, მეტი არაფერი. წარმატებებს გისურვებთ, აბა თქვენ იცით თქვენებურად. 3 2 და 1. ერთი 50 წლის გასათხოვარი ქალი იყო და აი ეს გელოდება ვანო მთელი 5 წუთი. დაღუპული ხარ? აა, კარგი იყო. კარგი იყო. მივხვდი რაზეც იყო საუბარი ვანო? აი ტექსტი არაფერს შუაში არ არის. ხვდებით რაზე ხუმრობა რაზეა თუ უბრალოდ გვეცინება? არა, რა ხო წინადადება არ იყო დამთავრებული. კარგია, ვანოს ერთი გაეცინა გასთხოვარი ქალი იყო 200 ლარი 50 თქვენია. წლის. აპლოდისმენტები. ქალბატონო ნათელა, წინ 700 ლარია. ხო თამაშობთ? აბა რა. 3 გადავარდი რამის 2 ისევე ერთი წუთი, ერთი წუთი. გავაგრძელებ სხვა. დაიცა, დაიცა, დაიცა. ეგრე არ შეიძლება ერთი წუთი. მოდი კარგად ვიცინოთ რა რამეზე. მაინც ასე არა, მაინც გაგეცინო. აი რა გაგვაცინებს ეხლა. აი მე დედა. აბა მოვემზადოთ ჟიურის წევრები გთხოვთ სახე დავალაგოთ. აჰა. სიჩუმე 3 გამკაცრდი 2 1. ისევ ის გავაგრძელოთ თუ სხვა მოუყვე. როგორც გინდათ. რომელიც გაგეხარდებათ ქალბატონო. კარგი. იყო 50 წლის ქალი გასათხოვარი და სულ იმაზე ლაპარაკობდა, რომ გასათხოვარი დარჩა და ჩვენ ყველამ კარგა ვიცოდით ესა და ერთხელ ერთი კაცი შემოვიდა ჩვენთან სამსახურში და დაჯდა იმ ქალის. ვერ დაუძლო ვანო, ვერა. ვანო. მე მაპატიეთ. მე მაპატიეთ. რა ვქნა, ვერ გავაკონტროლე თავი. არა უშავს, და რუსთავი ორმა გაპატიოს შენ და შავბასე. არა უშავს. ქალბატონო ნათელა, გილოცავთ, 700 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. შეკითხვა 700 ლარი გვაქვს. არ არის პატარა თანხა. წინ არის 1500 ლარი. აბა რა შვებთ? ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ. აგენძრებს ვანო. დაიღუპე ვანო. დამოპულიყარ. აბა ვაი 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 ვაი. გთხოვთ იუმორის კომისიამ საკეები ვაგრძელებთ, ხო? დააწყოთ. ვაგრძელებთ. რა აუცილებელია გაგრძელება. მოვემზადოთ. სიჩუმე. 3 2 1. შემოვიდა ეს კაცი და იმ ქალის წინ დაჯდა. აზრი არა. მართლა აზრი არა. დავამარცხდით, დავამარცხდით. ვაიმე ვახ. მაინც მოვყვები, უფასოდ მოვყვები. ბოლომდე უფასოდ მოვყვები. არა, იმიტომ რომ ასეთი ტემპებით ვერ ჩავალთ ბოლომდე. ესე მთელი რუსთავი ორის ბიუჯეტი გავა დარწმუნებული. კარგია, ყველას ერთად გაგვეცინა 1500 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. ქალბატონო ნათელა. გენიალურად მიდიხართ, ეს მინდა აღვნიშნო და წინ 3000 ლარია. აბა დავიწყეთ, ეხლა რა ვაგრძელებ. ვაგრძელებ. აბა მოვემზადოთ. 3 ვანო. ვა. შენ არ იცი რა ავსადე ეგ ამდენ. დაძაბული მდგომარეობა აქვს, დაძაბული მდგომარეობა ასე აბა ველოდები ჯილოს. უფასოდ ყვები თუ ისე? არა, ფასიანი. ფასიანი. 3000-იანია. უფასო. დააკელი ცოტა ეხლა 3000 რა ამბავია. კაი, წავიდეთ. მოვემზადეთ, კაია. 3 ახმა. ბოდიში. 3 2 1. დაჯდა იმ ქალის წინა და ისეთი პრობლემები აქვს, უფროსი არ იყო და ელოდებოდა და ისეთი პრობლემები აქვს, რომ არსაით არ იყურება, დასქერის რაღაცას და ისე ვის და ისე ვანო არ შემიძლია. არ შემიძლია. რა გავაკეთო, აი არ შემიძლია. არ ვიცი. ვანო თავის მართლების რეჟიმში ჯერ არ მინახავს. რა კარგია. ნეტა როგორ მთავრდება ეს 3000 ლარი გამაგებია. 3000 ლარი თქვენია და დაინგრეს დარბაზი ეხლა სასწრაფოდ 3000 ლარია. ვანო. მე მიმართავ რუსთავ ორს. რუსთავ ორს მიმართავ. გავუშვით ეს კაცი სახლში. აიყვანეთ ქალბატონ ნათელა. თანამშრომელი. კაი წაიყვანოს გადაცემები. ხო, ქალბატონი ნათელას შოუ. სცენარისტის ფული არ დაგიხარჯებათ. არაფერი, თან ისე კარგად ყვება, რომ არ არსებობს, რომ არ აიყოლიოს მაყურებელი სიტყვაში. კარგია. ეხლა ჩვენ ვიკითხოთ, ჩვენ. 3000 ლარი მოიგო. რა კი, არაფერი. ქალბატონო ნათელა, ჯერ გილოცავთ. 3000 ლარი ხო გაქვთ და გაქვთ. აი ეხლა დადგა ყველაზე საინტერესო ეპიზოდი. იქაცა. იქაცა. აი იქაცა. 5000 ლარია წინ. თამაშობთ? შენ მოგიკვდეს ჩემი და. მთელი გულით წარმატებებს გისურვებთ, მთელი გულით. სანამ ცხელია. 3 2 1. დასქერის რაღაცას ეს კაცი თავისთვისა არაფრისთვის არა სალი არავის არ უყურებს და იმ ქალს კიდე თავისი დარდი აქვს და ლაპარაკობს. მე იმიტომ კი არ დავრჩი გასათხოვარი რომ არ ვარგოდი. აი ესენი სულ თვალებდაჭყეტილები მიცქეროდნენ ხოლმეო და ამ კაცს ესე რო გაუქნია წინ ხელი, მაშინ გამოერკვა ეს კაცი რა მდგომარეობაშიც იყო და შეხედა, მე შენთვის ერთი სიტყვა კი რამე მithქვია როდისმეო, შენი დედა კი ვატირე. კარგია, კარგია, აი ეგრე. აი ეგრე, კარგია. არ მაგარი. იმას უნდოდა რომ ყველასთვის დაენახებინა რომ ბევრი მთხოვნელები ყავდა, ბევრები უცქეროდნენ და იმან კიდე ეგრე უფრო. აი ესეთი ისტორია იყო. ვანო, ვერ გაუძლო და 5000 ლარი თქვენია, ქალბატონო ნათელა, არ მოგისმენთ. 5000 ხალხო! გავატანო? აბა რა უნდა ვქნათ, ერთად გაგეცინათ ჟიურის წევრებს. მე ხო აქეთ არა, მე ცოტა გვიან გამეცინა, ცოტა გვიან ბატონო კახა, მაგრამ მაინც მაინც გაგეცინათ. იცინოდით ეხლა, მაინც ასე თუ მე ისე. ვანოზე ვიცინოდი, მე ვანოზე ვიცინოდი. ერთმანეთზე გეცინებოდა, ფაქტია 5000 წავაგეთ. აიყვანეთ რუსთავი ორს სამსახურში, უფრო იაფი გაგიჯდებათ, გეუბნებით. მართალია, რუსთავი ორმა მოусმინოს ბატონ კახას დამიჯერეთ. მოგზადით. გაიღოს სეიფი და გამოვიდეს 5000 ლარი. აპლოდისმენტები მეგობრებო. მე ხო, ეს რამდენი მოიგე, კაცო? ეხლა უნდა დავითვალო ქალბატონ ნათელა. დასაცვლელი არის, კი. რო დავითვალო. თქვენ გაუთვლელადაც გენდობით. აი მე. აა გამომართვ. ევ. ღმერთმა სულ გიულოცოთ, მეგობრებო. კარგა გამოყოფა. წარმატებები, წარმატებები. აპლოდისმენტებით გავაცილოთ. აი ეს.